ყოველდღე არა, გუშინც გამატარეს რამდენჯერმე და დღესაც არ ქონდა იმედი, რომ წამოვიკიდებდი, მაგრამ მაინც წამოვიკიდე ბოლოს. დღეს რაღაც სიახლეები ქონდა, ძალიან ერულებდნენ, აშკარად და მთელი შემადგენლობა პირველად აკეთებდა ამ ყველაფერს. რაღაცა ტელეფონში ქონდათ რაღაცა შაბლონი ტექსტი და აი აბსოლუტურად ყველაფერს კარნახობდნენ. არაფერი არ ჩაწერილა ამ ოფისში დღეს ამათი ინიციატივით. აქამდე იყო ხოლმე, რომ ერთი ადამიანი ოფისს ადგენდა და ერთი კარნახობდა, ეხლა ერთი კარნახობდა მეორეს და მეორე კარნახობდა ოფისის შემდგენს რაღაცებს და ეს ბიჭი, რომელიც თვითონ ოფისს ადგენდა, არ ვიცი, არ ხელი უკან კალებდა ოფისის შედგენისას, არ ვიცი რამ გამოიწვია ეს ყველაფერი, მაგრამ მე ჩემსაც მივაქციე და კიდე ერთხელ ვიცადე, რომ ამათვის მეჩვენებინა, რომ რა სასაცილო მდგომარეობაში იგდებენ თავს, ოღონდ ჩვენგან კი არა, ვინც ზემოდან ავალებს და ეს კანონი აბუჩადებებს მართლა ამ ხალხს რა. აი პირველად რო შემიდგინეს ოქმი და მერე რო არ მომაკითხეს რამდენიმე დღე, მერე მე თვითონ კითხე, რომ წინაზე რატო არ მომაკითხეს და ხვალ მოგაკითხავთო რა ესე მithეს და ნებისმიერ შემთხვევაში რაღაც რეაგირება უნდა გქონდეს, ან უნდა წამიყვანონ სასამართლოში და ადმინისტრაციულ პატიმრობაში შემიფარდონ, ან მეორე ვარიანტია, რომ უნდა შეწყვიტონ საქმის წარმოება და ყველა პირბადე, რომელიც ჩემი ჩამოთვლილი, ყველა უნდა გამიბრუნონ. 4 ოქმი შემიდგინეს და 5 პირბადე ჩამომართეს. ეხლა მაგალითად ერთი ხო დალუქეს, დანარჩენები გამომართეს უბრალოდ და რომ მოდიოდი არ მატანდნენ ამ დანარჩენ პირბადეებს, ხელში ეჭირა, ჩაბუჯული ქონდა და უნდა წავიღოთ და სხვა მაგალითად შევამჩნიე, რომ თავიდან წარმოდგენა არ ქონდათ რაში მონაწილეობდნენ და მერე რაღაც ეტაპზე მიხვდნენ რა, რომ დადგმულია თავიდანვე ეს ყველაფერი და რამდენიმეს შევატყვე, რომ აი რომ მოეშვა ჩემთან შუაზე გამგლეში და ალბათ ისეთი დაბაზებული იქნება.